გინდა ან ხარ მზად რომ იყო ამის თანამონაწილე? ან ბომბზე ხარ? მეც მოვკვდე მამა ჩემივით. რამდენი ხანი იყავი დამოკიდებული? ჩემი არჩევანი ეგ არავის არ ყოფილა. მე უკვე დამოკიდებული დავიბადე. ეს ტკივილი, სულიერი ტკივილი ეტყობა, ამით მჭირდებოდა რომ გამეყუჩებინა. შენ თუ მიმატოვებ, მე მოვკვდები. ესე კარგად ყოფნისთვის, ჩემი უახლოესი ორი ადამიანის გარდაცვალება თურმე გახდა საჭირო. თვალებში დამიბნელდა. თავბრო დამეხვა და ჩავარდი აბაზანაში და თვალს ვახელ რაღაც წამები იყო რომ გავითიშე. პირველად შემეშინდა სიკვდილის. გაიხსნა ცა და ცა და ღმერთი ხო არ ჩამოვიდა და სილას ხო არ გაგაწნის, ან ეს ხო არ შეგაჯანჯღარებს. არ აღიარებენ რომ დახმარება სჭირდებათ. პატარა ბიჭები, გოგოები იღებენ, იძინებენ და ვეღარ იღვიძებენ. ჩახვედი რაღაც ფსკერს ხელი დაადე და მიხვდი რომ ანუ ეს ესე ვეღარ გაგრძელდება. დღეს რაც არ უნდა მოხდეს, მე ფხიზელი დავრჩები. აი მერე რა ცხოვრებაც მოდის, მაგას ნორმატიული ადამიანი ვერ შეიგრძნობს. შენ დაგიკარგავს მაგის გამო ადამიანები? ყველას თავის გზა აქვს. მე რა შემიძლია რომ გავაკეთო? აი შიგნით როცა იცვლები, მერე მთელი სამყარო იცვლება შენს გარშემო. სამშაბათს 21 საათზე მეხუთე ელემენტი.